მოგესალმებით ყველას. Pushin გაირკვა ჩემთვის რეგლამენტი კონფერენციისა, რომ არის 10:15 წუთი. Ამიტომ მე უნდა შეندობავით, რომ ოდიშ მოვიხადო, არ წავიკითხა, ვეცდები რომ ზეპირად ვისაუბრო, იმიტომ რომ დროში ჩვენ არ გვართ განებივრებულები, შეზღუდულები 14 მოხსენებაა თუ არ ვცდები, 13 დიახ. იშხანი ამ საკათედრო ტაძართან, ამ გამორჩეულ გარემოსთან ძალიან ბევრი რამაა დაკავშირებული, ჩვენი ისტორიიდან დაკავშირებული ჩვენთვის არა, მაგრამ სხვებისთვის სადავო, ამიტომ ყოველი ახალი, რაც კი ჩნდება, ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია მეცნიერებისთვისაც, აღმსარებლობისთვისაც და ყველა ასპექტით. ყველას მოეხსენება, რომ ის, რაც დაიწყო ჩრდილო-აღმოსავლეთ თურქეთში, თურქეთის სახელმწიფოს ტერმინით ვამობ ამას, ანუ ისტორიულ ტავოკლარჯეთში, უპირველეს ყოვლისა სწორედ იშხანის საკათედრო ტაძართან გახდათ დაკავშირებული. ეს არის სარესტავრაციო სამუშაოები. ამაზეც თანხდებიან საერთაშორისო მასშტაბით, რომ ეს სარესტავრაციო იყო და ამავე დროს მიმართული კიდევ სხვა ტურიზმის ინფრასტრუქტურის მიზნებისთვის. ამიტომ კითხვები ჩნდებოდა ზოგჯერ ამ სამუშაოებთან დაკავშირებით. მაგრამ ეს სამუშაოები განხორციელდა, დასრულდა, ჯერჯერობით მასალები არ გამოქვეყნებულა, თუმცა დროდადრო ალბათ გახსოვთ, რომ ჩნდებოდა სხვადასხვა მედიის საშუალებით სიახლეები, ისეთი როგორიც არის იატაკი, მაგალითად საკათედრო ტაძრისა, სრულიად თანაგვარი და მსგავსი ქუთაისის სიონის ბაგრატის ტაძრის იატაკისა, ცალკეული არქეოლოგიური აღმოჩენები და სხვადასხვა. მათ შორის იყო ერთი გამორჩეული რელიეფი, რომლის თაობაზეც, ისევე როგორც სხვა რამის თაობაზე, არ დაწერილა ანგარიშებში, არქეოლოგიური გათხრების ანგარიშებში. ეს რელიეფი ნახა პირველად ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ექსპედიციამ რიზეს მუზეუმში. მისი ნახვა ყველა შეუძლია, იმიტომ რომ ის ღია ცის ქვეშ მონაკვეთზე არის გამოფენილი რიზეს მუზეუმში და ძალიან მნიშვნელოვანი რამ გახლავთ. აი მე ხა მინდა რომ ნახოთ ჩვენ იშხანის საკათედრო ტაძრის ხედი სამხრეთ დასავლეთი მხრიდან და გაჩვენოთ ის გათხრების შედეგად ის მიკვლეული ნაწილები, პატარა მცირე ზომის სამლოცველოები, რომლებიც აღმოჩნდა. ასევე გაიწმინდა გვიანი მინაშენებისაგან დასავლეთი კარიბჭე და აი ამ ადგილას სამხრეთ კედელთან ასევე აღმოჩნდა სამარხები. აქ ხეები იდგა საკმოთ და ფარავდა ყველაფერს და აქ აღმოჩნდა ასევე წარწერა, რომელშიც ვაჩემირდატის ძე იხსენიება და კიდევ ბევრი სხვა რამ. ინტერიერზე აღარ ვამბობ, ინტერიერში საკვეთლოს ადგილას აკლდამა აღმოჩნდა წარწერით. ამ წარწერის შესახებ ბევრი ჯერჯერობით არაფერია ცნობილი. ფრესკული წარწერა, რომელიც წარწერები, როგორც ჩანს, რომელიც შემოუყვება აკლდამის შიდა ინტერიერს და ბევრი სხვა რამ. აღმოჩნდა, აი შევგვილა შემდეგ ნახოთ ეს სამლოცველოები. ეს გახლავთ, აეროფოტო გადაღება არ არის, ეს არის დრონით გადაღებული თურქი ახალგაზრდა მკვლევარის, რომელმაც გადმომცა ეს ფოტოები, როგორც მხოლოდ იშხანის არა, მაგალითად გადაღებული აქვს ოშკის ტაძარი ზემოდან და ჩანს ჩაქცეულ გუმბათში როგორი კონსტრუქცია ჰქონდა, ხით გაკეთებული კონსტრუქცია, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია. ეს მისი გადაღებულია, ჩანს 1 2 3 როგორც მეოთხე და სამნავიანი სამლოცველოა, მე ზემოდან დანაშრევი მასზე. ამას ყველაფერს გაჩვენებთ, შემდეგი შეიძლება ვნახოთ. აი უფრო ახლოდან ჩანს ფენები, როგორც ჩანს ესენი არის კარიბჭე, აი დაახლოებით აქ არის საკათედრო ტაძრის ეზოში შესასვლელი. გაჩვენებთ იმიტომ, რომ როგორც ჩანს ეს არის განსასვენებელი სამლოცველოები, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აღმოჩენა სწორედ აქ. და აი აქ იშხანში აღმოჩნდა რელიეფი, შეიძლება შემდეგი აი ესეთი რელიეფი გახლავთ, გამორჩეული თავისი მხატვრული სახით, ისტორიული პირის გამოსახულებით, რომელიც ეკლესიას მიართმევს, ზედაფთისას და ყრმას, და არ იყო ცნობილი სად აღმოჩნდა.
2000 დაახლოებით 4-5 წლის წინ აქ ყოფნის დროს ესაც განგებით არის შევხვდი ორ ადამიანს. ერთი იყო სამუშაოთა მწარმოებლების ზედამდგომელი, ჩვენთან ხო სამუშაოთა ზედამდგომელს ეძახიან, ისე სხვა რუსული სიტყვითაც მოიხსენიებენ ხოლმე, რა ვინც აკეთებდა. და მეორე რიზეს მუზეუმის თანამშრომელი, ქალბატონი არქეოლოგი, რომელმაც პირდაპირ მიანიშნა, შეგვიძლია წინა ნახოთ, წინა სიუჟეტი, რომ აი დაახლოებით აი ამ ადგილას აღმოჩნდა. Ანუ ეს არ არის საკათედრო ტაძართან დაკავშირებული რელიეფი, არამედ სხვაგან და ალაგ-ალაგ ჩანს კირის ფრაგმენტები, ისევე როგორც საღებავის ფრაგმენტები. ეს შეღებილი იყო რელიეფი, ეს არ არის უჩვეულო დაუკლარჯეთის ხუროთმოძღვრებისა და რელიეფური პლასტიკისთვის და როგორც ჩანს რაღაცა დროს ჩაშენებული იყო, იმიტომ შემორჩა ასე კარგად, თუმცა გატეხილია. ეხლა ეს აქ რომ ფონი არ დამესვა, აქ ზარბაზნების ის ჩანს ფონი, იმიტომ რომ უკან სხვა ოსმალური პერიოდის ისე სიძველეებია გამოფენილი. აი ესეთი რამ აღმოჩნდა ამ რელიეფის შეხედვისთანავე. ორი რამ იპყრობს ყურადღებას. ერთი ძალიან უჩვეულო თვითონ აი ჯდომის მანერა დედაღთისასი და რაღაც სამ-სამი მუთაქა არის რა დასაჯდომები, მაგრამ ეს არის ამ კომპოზიციასთან დაკავშირებული გამაგრდელით. მეორე ის, რომ არ არის ძნელი დასაჭირებელი, რომ თავდაპირველად ეს იყო ცენა ის ცხოველების გამოსახულებებიანი მთლიანი ესეთი რელიეფი, მაგრამ ძალიან მალე როგორც ჩანს გადაიფიქრეს და ნაწილი დატოვეს, მიუსადაგეს აი ამ კომპოზიციას როგორც ფონი თითქოს. აი ეს გამოსახულებები პირდაპირ რომ შევადაროთ არის ტაოკლარჯეთის ტაძრების გუმბათების სალტეების შემამკობელი ესეთი მოტივები. ანუ დაახლოებით იგივე გამოიყენეს მოტივებად რაც ტაოკლარჯეთის სხვა ტაძრებში. ასეთივე აი დიდი საკათედრო ტაძრის გვერდზე აღმართული ეგრეთ წოდებული გურგენისეული, მეფე გურგენისეული ეკლესიის რელიეფური შემკულობა. ეხა აქ რამდენიმე ასო სახელითა როგორც ჩანს აქაც არის დედაღთისა ტაძრები და ასეთი ეს არის ნაშთები შემორჩა. ახლა წარმოდგენილია ფიშობელი ყრმით, ყრმა უჭირავს ერთი ხელი, თავად ყრმას კურთხევად კი არა აქვს ხელი, დედის ისერზე ქედზე აქვს მოხვეული და ეს არის ელეუსას ტიპის ფიშობელი ასეთი, რომელსაც ეკლესიას მიართმევს წარჩინებული პირი კაბასა და მოსასხამში გამოწყობილი და სულიწმინდის მტრედია დამოსახული, სხვა შორის ჯვრული შარავანდი აქვს მას, რომელიც აი ამ ნაგებობის თავზე ზის და მაკურთხეველი მარჯვენა ტრინიტარული იდეა სამებისეული ცხადია ჩანს, მაგრამ მაინც ჩვენ ყურადღებას იპყრობს ერთი რამ, იმიტომ რომ მოკლედ მოგახსენოთ ის, რომ ეკლესიას ნაგებობას ჯერ ასე დავარქვათ მიართმევს დედაღთისას და ყრმას ისტორიული პირი, მაგრამ მაცხოვარი შებრუნებულია მისგან. არა, ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ცხადია, რომ ეს გახლავთ გარკვეული პირველ სახიდან მომდინარე გამოსახულება, რომელსაც ელეუსა მოალერსე კი ქვია, მაგრამ ამავე დროს მსგავსი გამოსახულებები ბიზანტიაში არსებობდა და მისი თავწყარო გახლავთ ლაქერნის ტაძრის ტაძარში რამდენიმე გამოსახულება არსებობდა და მათგან ერთ-ერთი. ჩვენ ახლა დეტალები ვნახოთ, ჯერ შეგვიძლია ვნახოთ ცალკეული მონაკვეთები. აქ ეს ძველი თავდაპირველი ფენა წარმოადგენს წარწერის ნაშთები, შემდეგ მოდის ფიშობელი ყრმით სრულიად გამორჩეული პლასტიკით, არა, და ჩანს რომ ეს მე-11 საუკუნეა ცხადია. აქ აი ამ ნიშნებით ისტორიული პირი, რომელსაც ასეთი ძალიან მსხვილი წვერი აქვს, ეს არც არის როგორ გითხრათ უჩვეულო, რომ ამ გარემოში სახესაგანგებოდ არის ამომტრეული. თმა ძალიან უჩვეულოდ უკან შეკრული აქვს, გვირგვინი არა აქვს, ესეც და დარემი ატრიბუტი და ინსიგნია, ესეთი ცოტა მხარზე ჩამოცურებული კაბა მოსავს. ეკლესია ძალიან კარგად არის დამუშავებული, ალბათ ატყობ ლორფინებს. ახლა ახლოდან არის ჩანს, თუ არა წყობაც კი არ ჩაფაჭნით ესე მინიშნებული და პორტალია. და მეორე ასეც ყურადღება უნდა მიაქციოთ, ძალიან მაღალი რელიეფია, განსაკუთრებით ღვთისმშობლისა და ყრმის რელიეფები თითქმის მრგვალს უახლოვდება ხო რელიეფს. აქაც ასეა და აი ამ მხარეს და ამ მხარეს ჩანს ფრონტონები. ამას მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს არის დამოუკიდებელი ნაგებობა. დამოუკიდებელი, იმიტომ რომ ამ პირის გაიგივებასთან დაკავშირებით და
ქვის არსებობასთან დაკავშირებით ამას მნიშვნელობა აქვს. Და ნახეთ როგორ გაფორმებული დეტალურად არის პორტალი. დაუბრუნდეთ ისე ღვთისმშობელს ყრმით, აი მსგავსი ტიპის გამოსახულებები ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ. თქვი რომ ეს ლაქერნის ტაძართან იყო დაკავშირებული შემდეგი ილუსტრაციები, რომლის უადრესი გამოსახულებები ჯერ კიდევ მე-6 საუკუნიდან არის ცნობილი ლაქერნის ტაძარში იმპერატრისა პულხერიას დროიდან, მან ჩამოაბრძანა ხატი იერუსალიმიდან, შემდეგი გამოსახულებები შემდეგ აი აქ კარგად ჩანს ეს ნაგებობები. ხომ, ეს უბრალოდ მაგალითია მოყვანილი მეჩქარობ თავად მოხატულობას, როგორ გავს ვთქვათ რელიეფი თავისი აი ამ ნაოჭების შესრულებით. თითქოს იქიდან ერთნაირი სტილით არის გაკეთებული. შეგვიძლია შემდეგი ორი სტრაფად გავიაროთ. აი აქაც მსგავსი რამ არის, აქაც და გადავიდეთ შემდეგზე. ეს გახლავთ დეტალი იმისთვის, რომ ვაჩვენოთ რამდენად კარგად არის ზოგი დეტალი გამოკვეთილი და ზოგი პირიქით თითქმის ისეთია მიუყვანელია ბოლომდე, რაც ჩვენთვის არ არის უცხო ქართველური ბუნებისთვის. ყოფილვართ ერთად ტაოკლარჯეთში და გვინახავს მაგალითად ოშკის ტაძარი სამხრეთის შესასვლელი, სადაც რელიეფი დაწყებულია ძალიან ცისტრი პლასტიური კვეთით, მერე ჩაფხაჭნილია, მერე საერთოდ წითელი საღებავით, მერე დამთავრებულიც არ არის. არა, ეს არის ის ადგილი, საიდანაც მეფეები, დიდებულები შედიოდნენ ეკლესიაში. შეიძლება ვიღაცა მიკითხა, რატომ არის ესეო, მაგრამ არავის არ დაუმთავრებია. მაინც ამ რელიეფზეც გვხვდება ასეთი დეტალები. დამახასიათებელია რა, იმიტომ რომ სხვაგან მეზობელებში შეიძლება ასეთი რამ არ მომხდარიყო. რა ცნობილია. შემდეგი ეს არწერა არის, შემდეგი ვნახოთ. აი სწორედ კიდევ ერთი მაგალითი, იშხნის ტაძარში, საკათედრო ტაძარში ჩრდილოეთ კედელზე არის შობის გამოსახულება და ეს გახლავთ მოხდეთ აყვანისტების სცენა და აი ამ თავისი პლასტიკით, ხასიათით ერთმანეთს ძალიან გავს რელიეფი და ფრესკა. და დაუბრუნდეთ ღვთისმშობლის გამოსახულებას, აი ასეთივე გამოსახულება სინას მთის წმინდა ეკატერინეს მონასტრის იმ ხატზე, რომელიც ქართველი ბერი შექმნილია იონე თოხაბის კალენდარული ხატია მე-11 საუკუნისა. ეს არის ყოველთვის ვერიდებით ხოლმე ასეთი აღმატებით ემფატიკურ გამოთქმას, მაგრამ ყველაზე ძველი კალენდარული ხატი დღეისთვის ცნობილი საქრისტიანოსი და როგორც ჩანს ამან დაუდო საფუძველი და აქ არის ღვთისმშობლის გამოსახულებები მის თავზე. ერთ-ერთი გახლავთ ესა და ლაქერნისა სწორედ აწერია. შემდეგი ეს არის გარეჯი საბერეების მონასტრის ასეთი არქაული ავანგარდი, რომ შევხედოთ სახეებს როგორ არის დახატული, ეხელი იგივე გამოსახულება. ანუ რაღაც პირველ სახე აიღო მან. შემდეგი შეგვიძლია ვნახოთ, ეს არის ლაკლაკისტების შენაწირი ხატი ზარზმის მონასტრიდან მე-11 საუკუნის დასაწყისისა. შემდეგი გახლავთ სვანეთი, სვანური ხატია, ჭედური და ჩანს სვანური სკოლა სწორედ ლაფსალდისა. შემდეგი ნახოთ და ეს არის პეტრიწონი. პეტრიწონის დღევანდელი გვიანი მოჭედილობა აქვს, მაგრამ ადრეული ერთ-ერთი ფოტო ჩანს, რომ აი აქ მასაც ხედავთ როგორ ფარავს მაცხოვრის სახეს გვიანი სლავური მოჭედილობა. აქ დატოვეს 1314 წლის წარწერა, ქართული წარწერა არის ორი სასულიერო პირის მიერ, რომ შესრულდა მოჭედილობა, იგივეა ზუსტად. როგორც ჩანს ეს არის პირველ სახე. ახლა გამოითქვა ვარაუდი იმის თაობაზე, რა გამოსახულება უნდა იყოს ამ რელიეფზე წარმოდგენილი, იშხლის რელიეფზე. ყურადღება მიექცა იმას და ტიტორი წარუდგება, რომ მე-12 საუკუნის იშხნის ერთ-ერთ წარწერაში, რომელიც დაკარგულია, იხსენიება კარის ღვთისმშობელი. და კიდევ არის მეორე მე-15 საუკუნის საბუთი, სადაც ასევე კარის ღვთისმშობელი იხსენიება. მაგრამ მიჩნეული იყო, რომ ეს უნდა ყოფილიყო ხატი. ხატი, რომელიც შეიძლება დაბრძანებული ყოფილიყო ივირონის მონასტრისა არ იყოს, სადღაც კარიფჭეში და ასეთი სახელი უნდა რქმეოდა. მაგრამ თვითონ გაწმენდის შემდეგ, აი ამ კარიბჭის გაწმენდის შემდეგ, აი აქ აღმოჩენილმა გამოსახულებებმა გარკვეული ვარაუდის გამოთქმის საფუძველი გააჩინა. ეს კარიბჭე გახლავთ მრავალნაწილიანი, ცენტრალური ნაწილი აქვს და პატარ-პატარა სათავსები. ეგ შემორჩა მხატვრობა, რომლის სქემასაც მე ახლა გაჩვენებთ. ეს არის ღვთისმშობელი ყრმით,
აქ არის როგორც წმინდანი შეიძლება მახარებელი შეიძლება წინასამეტყველი ეს არის წმინდა მეომარი ასაგერ ხელიც აქვს აქ გაირჩევა და ეს არის პიტორი რომელიც თასს მიათ ფიშობელს და თასში არის სამი ფიგურა და აწერია ანანია აზარია და მისაელ ეს საინტერესო სამი ყმა ცეცხლის ასახულებს შინა მსგავსი გამოსახულება ჩვენ გვაქვს კიდევ შეიძლება ხომ არის აწერია აქ მე-11 საუკუნის ხატრობა თავის პალეოგრაფით შემდეგ და ესეთი გამოსახულება ეს კავკასიის მუზეუმი რომ არსებობდა ჯერ კიდევ მაშინ არის ჩამოტანილი ტრაპიზონიდან პიტორი მამაკაცი წვერი ანგელოზია აგენ და დედაფისა ყრმით რომელიც ასე მიტრიალებულია მიართვევს სამ ფიგურიან ბარძიმს ეს არავინ არის ის რა არის მასში 6 ფიგურაა გამოსახული უფრო მეტი მაგრამ რაღაცა მსგავსი კომპოზიცია არსებობდა მაგრამ რაც თავარია ფრესკაზე არსებულმა გამოსახულებამ გააჩინა ვარაუდი ხომ არ არის ეს ის კარის ღვთისმშობელი რომლის წინაც ლოცულობდნენ და შემდეგ საკათედრო ტაძარში შედიოდნენ მით უმეტეს რომ ასეთი პრაქტიკა არსებობს ის ვინც ათონ ვისაც ათონი მოულოცავს ეს ძალიან ხშირად არის ხოლმე, სწორედ შესასვლელი, კათოლიკონ შესასვლელი არის ან თავზე, ან გვერდზე გამოსახულებები, რომლის წინაშეც ლოცულობენ იქნება ეს ავატოპედი თუ იქნება სხვადასხვა მონასტერში მსგავსი რამ არის. არ არის გამორიცხული, რომ სწორედ აქაც იგივე ყოფილიყო. შემდეგი შეგვიძლია ვნახოთ და თითქმის ბოლოსკენ მიმყავს, რათა რეგლამენტი ეს არ გადავაცილო. ეს გახლავთ ოშკის ტაძრის სამხრეთი გალერეის საკურთხეველი. სადაც მსგავსი ტიპის გამოსახულება. ოღონდ ეს უკვე არის მე-11-ის ბოლო ან მე-12-ის დასაწყისი, შეიძლება პირიქით გამხდარიყო იშხნის ტაძრის ეს გამოსახულება პირველ სახეთ. ახლა ამ პირის გაიგივების თაობაზე რა შეკვლა ძნელია რა იმის თქმა, იმიტომ რომ სულ რამდენიმე მეფეა ნახსენები იშხანთან დაკავშირებულ საბუთებში და წარწერებში გურგენი, გიორგი პირველი, ბაგრატ მესამე. აქედან მხოლოდ გურგენი იხსენიება ქტიტორად, მაგრამ ქტიტორად იმ პატარა ეკლესიისა. და აი გამოიქვა ერთადერთი ვარაუდი, ხომ არ არის ეს პირი ის ვაჩე რომელიც ახალთ აღმოჩენილ წარწერებში, მაგრამ ამას ვერ ვიტყვით. ერთადერთი შეიძლება მე უფრო დაბეჯითები თქვა ის, რომ ძნელი წარმოსადგენია ეს მეფე იყოს თავისი ინსიგნიების არარსებობით და მეორე იმითი, რომ აღმოჩნდა ეს ყველაფერი არა კარიბჭესთან, არამედ პატარა სამლოცველოსთან. როგორც ჩანს, ეს არის ერთ-ერთი დასაკრძალავი სამლოცველო, სადაც ეს წარჩინებული პირი დაიკრძალა და ის კარიბჭეს კი არ გამოსახავს. გამოსახავს დამოუკიდებელ სამლოცველოს. იმ სამლოცველოს, რომელიც მან ააგო თავის დასაკრძალავად და მიატოვა ღვთისმშობელს. მე მგონი გადავაცილე დროს, მაგრამ მეცადე რომ ჩავწეულიყავი.